ბიბლია არის წიგნი, რომელიც მოწმობს ღმერთზე. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა. იესომ გვასწავლა მამა ღმერთის არსებობა. პავლე მოციქულმა გვასწავლა დედა ღმერთის არსებობა. ხოლო ზენა იერუსალიმი თავისუფალია, ის ყველა ჩვენგანის დედაა. ბუნების პრინციპითაც კი შეგვიძლია ვიცოდეთ დედა ღმერთის არსებობა. ყვავილებით ტკბილი სურნელითა და შეფერილობით. მწვანე ხეები, რომლებიც ცისკენ არიან თავდაკირა. ლომი, მდელოს მეფე. არწივი, ცის მბრძანებელი. ტროპიკული თევზი, ზღვის მოდელი და საყვარელი ბავშვი. ყველა სიცოცხლე ეძლევა დედის მეშვეობით. მაშინ ვინ გვაძლევს სულიერ სიცოცხლეს? ისევე, როგორც ყველა ცოცხალ არსებას სიცოცხლე ენიჭება დედებისგან, სულიერ სიცოცხლეს კი დედა ღმერთი აძლევს. სული და სასლო ამბობენ, მოდი, გამგონემაც თქვას, მოდი. მწყურვალი მოვიდეს და მსურველმა უსასყიდლოდ აიღოს სიცოცხლის წყალი.